ბოლო პერიოდის აქტიობებს გადავხედავთ ქართული შოუ ბიზნესის სწრაფი ტემპები თვითარდება. ხდება ახალი მომღერლების აღმოჩენა, იწერება სიმღერები, იქმნება ბენდები. ამ ყველაფრის პარალელურად კი ხშირად ხვდებით ლეგენდარული მუსიკოსების გენიალური სიმღერების თანამედროვე რეპრეზენტაციებს. სულ ახლახან კი კიდევ ერთი ახალი ბენდის პრეზენტაცია გაიმართა, რომელსაც სათავეში გიო ხუციშვილის შვილი ზუკა ჩაუდგა. პრეზენტაციას ცნობილი მომღერლები, მუსიკოსები და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან მეამახება, რომ ესეთი ნიჭიერი ხალხი შეიკრიბა ჩემს გარშემო და გვერდზე მიდგანან. რაღაცა დავიწყეთ რაღაცა ლამაზ სიმღერების გაკეთება და მივხვდით, რომ მართლა ძალიან კარგია და გვინდა, რომ რაღაცა გაუზიაროთ ეს ხალხს. თან ზაფხულია და რაღაცა ის მხიარული, ის კარგი გულიანი სიმღერები, რომელიც ნამდვილად ქართულია და კარგია, გვინდა, რომ რაღაცა ის ხარისხიანად გავაკეთოთ. დღეს არის ჩვენი პრეზენტაცია, პირველი დღეა, რაც ერთად უკრავთ, ცოტა კი ვღელავ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. ბენდის შექმნის იდეა ზუკა ხუციშვილის დედას და ბენდის მუსიკალურ ხელმძღვანელს, მაია ჯორჯაძეს ეკუთვნის. როგორც გავარკვიეთ, ახალი ბენდი არ არის ორიენტირებული რომელიმე კონკრეტულ ჟანრზე. ისინი მსმენელებს, როგორც ახალ ნამუშევრებს, ასევე გიო ხუციშვილის უკვდავი ჰიტების ახლებურ ვერსიებს შესთავაზებენ. უახლეს მომავალში კი გიოს უფროსი ვაჟის, ნოდიკოს და ბენდის კოლაბორაცია იგეგმება. იცი რა, ჩემი ჩართულობა, მეც ახლა ჩემი მეგობრები მყავს, ვისთან ერთადაც ვღერი და არის ბენდი, ამიტომ ზუსტად ახლა ამ ბენდში ესე დუეტები არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, რომ ახლა შორს არ წავალთ ერთმანეთისგან და აუცილებლად რაღაცას ესე კონკრეტული რიცხვი და არაფერი არ ვიცი, მაგრამ ნუ ესე რომ ვლაპარაკობთ იდეაში სადღაც არის რომ ერთად ვიმღეროთ, ახლა რაღაც შეიძლება ორი ბენდი ერთად გაერთ, არ ვიცი, ეს მოიტანს თვითონ რაღაც, მაგრამ ნუ რაღაცას რომ გავაკეთებთ ერთად, აუცილებლად იქნება ეს ამბავი რა. ბენდის მთავარი ვოკალისტი მომღერალი ანანო ღიბრაძე იქნება. მსგავსი კოლაბორაცია და ბენდის შემადგენლობა კი იმაზე მიუთითებს, რომ მომავალში უამრავ საინტერესო და გემოვნებიან ნამუშევარს მოვისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა ხანია, რაც ბენდის წევრი გავხდი, მე და ზუკა ძალიან დიდი ხანია ვმეგობრობთ ერთმანეთს და ამიტომ არ გამჭირვებია რა საკვირველი იმის შემდეგ, რაც გავიცან უკვე ეს არაჩვეულებრივი ადამიანები. ძალიან კომფორტულია მათთან მუშაობა და რაც მთავარია, ძალიან მაგარ ახალ სიმღერებს თავაზობთ ჩვენს მსმენელს. ღერები აქვს ძველიც და ახალიც იქნება და აიცი მგონია რომ რაღაცა ცოტა შეემატება ჩვენ შოუ ბიზნესს სიახლეები და მინდა რომ წარმატება უსურვო, იმიტომ რომ ძალიან მონდომებულია თვითონ და ძალიან დიდ შრომას დებს. მინდა რომ წარმატება უსურვო, იმიტომ რომ თვითონ ეს ოჯახი ძალიან საყვარელია, არა მარტო ჩემთვის, მთელი საქართველოსთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ზუკა ისეთივე ხალხისთვის საყვარელი იქნება თავის ბენდით, როგორიც გიო იყო და თავის ოჯახია და მინდა რომ წარმატება უსურვო. ძველი ჰიტების გაცოცხლება და ახალი სიმღერების შექმნა, ეს ის ორი უმთავრესი მიზანია, რაც ბენდს პირველ ეტაპზე აქვს. ამ ყველაფრის განხორციელებას კი უკვე გაწერილი კონცერტების პარალელურად გეგმავენ.